이런 슈트 오피스 슈웨디 다이츠 나 아야시티 ყვავილების და მზის ფონზე გისურვებთ ბედნიერ კვირა დღეს. ნისლია, არ ჩანს ალაზნის ველი. ჩემას არცხის მანქანა ვერ გაწურა, არ ვიცი, მეხუთე, მეექვსე სარეცხზე უკვე. ჩემისაც დავე მანქანა ვეღარ წურავს. დავიღალეო, ეთერი მეუბნება. ეს შემდგომ ხდარი შვილის პატარა შარვალი, არ ვიცი რა თქვა, ჩემს დარბაზობა, მაგრამ ეს მძიმე ძალიან მომწონს. ბავშვობაში არ თამაშობდით ჩრდილებზე? ახტრამ სიმაღლე ვარ და მოლაღური ვიზოში მიდივარ ფიში-ფიშის გასაკეთებლად. მე არ ვაკეთებ ხოლმე ფიში-ფიშის, მაგრამ რაღაც ბავშვობის ძალიან ცივა. ეზოში ციოდა და აკაცი ციოდა და არ იცით მე რამდენი დუბლია 7 საათიდან. ვცდილობ რომ პასუხი გავცე ერთ კარგ კომენტარს, მაგრამ ძალიან გამიჭერდა. უყვავს თავის ხოვრა ცივა. ვითომ უყვავთ მინდა და უცებ გადამეგორებინა აზრი არ გამფანტოს თქო, მაგრამ აშკარად ცივა. მოვედი, როგორი გაწეწილი და მოწესრიგებელი არ, მაგრამ რატომაც გადავწყვიტე, რომ დილიდანვე ჩავწერო და მერე მივხედო საქმეს და გავაკეთე. გუშინ დაიწერა ერთი ასეთი კარგი კომენტარი. თავისი ახსნებით და ხალხო ახსნა არ არის საჭირო, თქვენ როგორც ფიქრობთ და როგორც გინდათ ხოლმე, ისე უნდა დაწეროთ. რომ ყავს მეუღლეო, მუშაობთ ორივე, ყავს ორი შვილია და ძალიან ბევრ ამას ვერ ვახერხებთო. და შე როგორ ახერხებო, როაც წუწუნებო, ალბათ ვინმე გეხმარებო. მადლობა, საინტერესო კითხვა და საკმაოდ რთული. რთული რა? როგორც ამ სივრცეში შემოვდგი ფეხი და მეგონა, რომ ჩემს ადაქალ წრეში ვიყავი, სადაც ყველაფერი მოსულა, ანუ მეგობარი, რას ნიშნავს, რომ მიღებული ყავხარი ისეთი, როგორიც არის. ძალიან ბევრი რამე ვიპოვე საკუთარ თავში, რაც არ იყო საყურებელი. ეხლაც ბევრ ამას ვპოულობ. მაგრამ ყველაფერი რომ გაფილტრო და ყველაფერი მოიშორა, გამოდის ისე, რომ თამაშობ. და იტყუები. და ყიდი იმ პროდუქტს, რაც გაყიდვადია. ამიტომ არავის არ შევეხები, მხოლოდ ჩემი გამოცდილებით და ჩემი ამ პრაქტიკით ვილაპარაკოთ. სივრცე, სადაც შენ ხდები საჯარო, არ აქვს მნიშვნელობა 100,000 კაცი იყურებს, 8,000 თუ 4,000, გაქვს დიდი პასუხისმგებლობა, რომ არაფერი არ უნდა შეგეშალოს. არსებობენ ადამიანების კატეგორია, რომლებიც ტარს კიკრავენ, მაგრამ ამ ტარშის ყურაში ცინიზმია და დაქცინიან. არსებობენ კატეგორია, რომელიც პირდაპირ მიგანიშნებს, რომ შენ ცუდად ხარ ახალ ქალო ან კაცო. და არ კატეგორია, მეორე კატეგორია და ნუ ესე გამორჩეულების კატეგორია, რომელსაც მართლა უყვარხარ და პატივს გცემენ და რაც არ უნდა გააკეთო, რაც არ უნდა შეგეშალოს, კარგად ეჩვენებათ. საჯაროობა ნიშნავს იმას, რომ შარ შეყავ თავს. იმდენად იშარები, რომ ვისაც მოუნდება, ესე ნებისმიერ დროს შემოვა ჩემს გვერდზე, მოუსმენს, რასაც უნდა გადააბრუნებს, გადმოაბრუნებს, სადაც უნდა იქ წაიღებს, ისე მოყვება და ყველამ კარგად ვიცით, რომ ერთმა, ანუ ყველას მოსაწონი უბრალოდ შეუძლებელია და ვერ ვიქნები. ეს შორიდან ისე რომ ავხსნათ და რატო დავიწყე ამის მოყოლა. ანუ როცა მე ამ სივრცეში მოვედი და მეგონა, რომ ჩემს სამეგობროში ვიყავი და ყველაფერს ყვებოდი და
ყველაფერს გიზიარებდით, მაშინ ზუსტად სწორედ მაშინ წავიდრე ისერე. ამიტომ მერე დავიწყე ფილტრაცია, ანუ უნდა იყოს რაღაც რამოდენიმე თემა საკვანძო, რაზეც იქნება ჩემი ვიდეოები და შევჯერდი და გადავწყვიტე, რომ ეს საკვანძო თემები შემოიფარგლებოდა მხოლოდ დალაგებით თუ ვალაგებდი, ჩემი შვილებისთვის რამის გაკეთებით, საჭმლით და ორიენტირება იყო, ყოფილიყო ესე ზოგადად არაფერზე. მე ახლაც ჩავმივიდა ამანათი, რომელიც არ გაგიზიარეთ, არ გაგიზიარეთ იმიტომ კი არა, რომ არ ცუდად არ გაიგოთ, ანუ დროც არ მქონდა და პლუს ჩავთვალე, რომ არ იყო საჭირო. ანუ ჩემ ცხოვრებაში ძალიან ბევრი ისეთი რამე ხდება, რაც თქვენამდე არ მომაქვს. ამას უკეთდება ფილტრაცია, იქ ვინ რა მითხრა, ვინ დამისიგნალა, მე ჩემ სამსახურებსაც შევაჩერე ლაპარაკი, იმიტომ რომ ასე გავხადე საჭირო და რაც შეეხება ჩემს პირადს და ჩემს ოჯახის წევრებს, იქ ხო საერთოდ ჩუმად ვარ. მე ასე ვთვლი საჭიროდ. ის ჩვენი, ანუ და მშობლებს უმალავენ რაღაცებს შესაბამისად, რაღაცებს ვიტოვებ ჩემთვის. შეიძლება ეს ყველაფერი რომ მოუყვე, გამოვიდეს საინტერესო გადაცემა პროფილი, რომელსაც ძალიან ბევრი ტაშის მკვრელი ეყოლება, ძალიან გაიყიდება, გაყიდვადი იქნება და მე ეს მეორე. ამიტომ საჯაროობა არ ნიშნავს იმას, რომ ჩემთვის რომ ყველაფერი გამოფინო, ყველაფერზე ვისაუბროთ. გადავიდეთ ახლა კითხვაზე, რომელიც ძალიან საინტერესო და მეც გამიჩნდებოდა მსგავსი კითხვა აუცილებლად. მე ვისაუბრობ ჩემ სამსახურებზე. სამსახური არ მაქვს, ვიღებ სამსახურებს, სამუშაოებს და ჩემი სამი სამსახური დაახერხებ, რომ გავაკეთო ის, რაც ახლა ვაკეთებ. ეს რას უდრის ახლა? სადი კარგები დორა, რატო არ ხარ? აი ამის პასუხია, რომ მე მაქვს ძალიან ბევრი საქმე. ბევრს თუ არ იშრომებ და სულს თუ არ ამოიხდი, არაფერი არ გიქნება. არც მაქვს რეალურად სულს ვიხდი კი არა, იმის იქით ვარ გასული და არ მაქვს. ორი სახლის უზრუნველყოფა, მოზერდიშვილის მასწავლებლები უზრუნველყოფა, კვება, გადასახადები, კომუნალურები, ჩაცმა და ის უმნიშვნელო, ახლა მაგალითად ძალიან ძალიან ბევრი რამ ჭირდება, რაც თქვენთვის არ მომეყოლიათ. ნიკას გავკეთე MRI, ყოფა იყო ის ძვლებზე და აღმოჩნდა, რომ მერვეკბელთ ადგილი არ აქვს. ეს მერვეკბელები რომ წამოვიდნენ, მეშვიდეები არის ამოსაღები, ზემოდან მოდის ჩანასახიდან და იქამდე პოლიპები და პოლიპების ოპერაცია უნდა გავაკეთო. ეს ქირურგიულ ჩარევა დაახლოებით 1000 ზემოთ დაჯდება თავისი გამოკვლევებით და მოსამზადებელი პერიოდით. კბილის ოპერაციები, სადაც მე მინდა და სტანდარტები მაქვს მაღალი, მე არ მიყვარს იაფი, იორღა, ყველაფერი რაც იაფია იწვევს მე პრობლემას. მირჩევნია ხოლმე გადავიხადო ძვირი და გამართლოს. ხანდახან არ ამართლებს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ამართლებს. ამიტომ კლინიკებსაც ასე ვარჩიო, გამოცდილს და სადაც კარგი სტერილიზაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველას ხო ჩვენი სტანდარტები გვაქვს ცხოვრების და ყოველას ჩვენი ფასეულობები გვაქვს ისთვის, რა არის მნიშვნელოვანი. ხო, კიდევ ერთი რაიმე არ გამოგვეპაროს, რაც მინდა რომ აღვნიშნო, კიდევ ჩავიმახსოვროთ, ეს დავწოთ აქ. ხო, ანუ არის რაღაცა ისეთი ნიუანსები და ბევრი, რომელსაც მე თქვენ არ გიზიარებთ. ანუ წარმოიდგინეთ, მარტო ამ საქმისთვის მე ნიკას ეს ამბავი რომ მოვაგვარო, პლუს მერე ამ კბილებს რომ ამოიღებს და ის რომ ჩამოვა, სანამ ის ზედაკბილები ჩამოვა, ქვედა უნდა მოწესრიგდეს ქვედა ყბა, გაუკეთდეს ბრეკეტები და მერე ზედას მიეხედოს, ანუ კბილების კარიესების დაპლომბა, მომზადება, ნუ მოკლედ ხალხო,
ძალიან ბევრი საქმე მაქვს. მე რო ეს ყველაფერი თქვენ მოგიყვეთ, გამომივე წუწუნა. ამიტომ ამ ყველაფერს ფილტრავ. და ის ბედნიერი ურთიერთობები რაც მაქვს ჩემი შვილებისთვის, რაც აი რასაც ძალიან ბედნიერად ვაკეთებ და სიამოვნებით ვაკეთებ, იმას გიზიარებთ. დანარჩენი უკვე არის ჩემი რუტინული წვალება, რომლის მოყოლაც გამომივე, რომ ძალიან ხშირად ტირი. ამიტომ რომ აღარ შემეძლე, აი წარმოიდგინეთ 11 საათზე როცა მიდიხარ, აჩერებ მანქანას სამსახურიდან და უბრალოდ აღარ გადმოდიხარ. უბრალოდ არც სუნთქვა გინდა, არც ქშია, არც არაფერი არ არის შემთხვევით ღირებული. ყველაზე მძაფრად რასაც აღიქვა, თავი გვახევა და გული გერევა და თვალებს რო ხოჭაო რაღაც იდიოტურ პროგრამას და ციფრებს ხედავ, რომელიც არ გინდა. ანუ ეს რო თქვენ გაგიზიარებთ, უნდა ვიტირო, უნდა ჩემი სუსტი მხარე დაგანახოთ, იმიტომ რომ სულ ქუნობ და ძალიან მაგიზიანებს და მანერვეულებს ყველაფერი. და არ მინდა მე ასეთი დორას იცნობდეთ. საერთოდ არ მინდა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება რომ მარტო ადამიანმა გაქაჩოს ამდენი რამე. ესე. რასაც თქვენ მეყურებთ, შეუძლებელია. ძალიან ბევრს ნერვიულობ, ექსელში ჩამოწერილი მაქვს ჩემი დებეტი კრედიტი, ანუ შემოსავალი გასავალი. ვაყვითლებ, ვამწვანებ, მე ამაზე სერიოზულად ვმუშაობ, რომ ამ თვეში ეს რომ მოვა, შემდეგი თვეზე, ანუ ფინანსისტის პროფესიაში ჩავითავსე და ჩემ შემოსავლებს მომავალსაც უწინას წარმოთქვალ ხოლმე, რა მომავალ თვეზე ეს რო ესე მექნება და ეს რო ესე იქნება და გაზი რო გაიზდება, მე როგორ იქნება? რა დამრჩება? არის ერთ სამსახურში მაქვს ძალიან დაბალი ხელფასი, ეს არის 200 ლარი, რომელიც ამ ქირას ემსახურება ამ სახლის, წილში შევდივარ. შემდეგი ხელფასი არის, რომელთაც ძალიან დიდი ვალდებულებები მაქვს და ახლა და ყველაზე დიდი ვალდებულება თუ კი რაიმე შეიძლება და გამიკეთებინე და ვალდებულებებს ფარავ და მესამე სამსახურში სადაც დავდივარ ყოველ დღე დილი და საღამომდე იმ ხელფას ვანაწილებ და ნიკას მასწავლებლებიც იმ ხელფაში შედის. თქვენ თუ გგონიათ რომ მე ზედმეტად რამეს ვხარჯავ, ძალიან ცდებით, ყველა თეთრს ვუფრთხილ და ავიღე პირობითად ჩემი ხელფასიდან დარჩა 1500 ლარი. მე ვიცი რომ ამ 1500 ლარიდან ჭირდება ყოველ კვირა 70 ლარი საწვავი, რომ თელავში ჩამოვიდე, წავიდე. ეს მხოლოდ აქაური ამბები განიხილება, იმიტომ რომ თბილისში ლოცვით და ოღონდ მარცხლა დედას გიფიცებით. დაახლოებით 80 კილომეტრი ვიცი რომ შეუძლია ჩემს მანქანას რომ გაიაროს და 60 კილომეტრამდე არ მოსხო ბენზინს, რომ პირველი ის რომ ერთ-ერთი ჩასხმა მიჭირს. პირველი ფაქტორი თავს იმშვიდებ, რომ ამოიწუროს. მეორე ის რომ ვაფიჭებ მანქანას და მესამე ის რომ ფულს ვზოგავ. ანუ რაც უფრო ადრე დახარჯავ. 70 ლარი საწვავი და დაახლოებით 250 ლარი საწვავიანად მჭირდება, რომ ბავშვებს მარაგი შეუსვა ბიჭებს. ეს ფულები ესე იკეცება და იდება 4 ადგილას. რომ არის თვის განმავლობა. დანარჩენი რაც მრჩება მასწავლებლის ალკე გადადის, ანუ ყველა ჩემი შემოსავალი, რაც გამაჩნია წინასწარ არის დაგეგმილი. აი დავუშვათ 10 დღეში მიწევს გადახდა და ჩაირიცხა ხო? 10 დღით ადრე გადავიხდი, იმიტომ რომ ხელი არ წამიწეს და შემთხვევით არ დამეხარჯოს. ყველაზე მნიშვნელოვანია პროპაგანდას კი არ ვუწევ მე, აი რაც ეს ნიშნული იყო და რაც მინდა რომ არ გამოჩდეს, იმიტომ რომ ჩემგან ყოველთვის ცუდად ისმინება ხოლმე. მე არ ვუწევ პროპაგანდას იმას, რომ ქალებმა მარტო უნდა იცხოვროთ და არავინ არ უნდა გიყვარდეთ. ყველას ჩვენ ცხოვრება გვაქვს, ყველას აქვს უფლება რომ ყავდეს საყვარელი ადამიანი, ყველას აქვს უფლება რომ ვიღაცას მიეღოთ ცოტა ხანი მაინც. უბრალოდ მე ამის მოყოლას არ ვაპირებ. მყავს თუ არ მყავს, ეს ჩემია. ჩემ ძალიან პირადია. და შესაბამისად, ანუ ჩემგან ისე ჩანს, ისე წარმოჩენდება ხოლმე, რა ძიერს კაცები და რა ხალხო რა ვიცი, ჩ
ჩემს გარშემო ძალიან ბევრ ჩემს მეგობარს გაუმართლა და საუკეთესო მეუღლეები ყავთ და საუკეთესო პარტნიორები ყავთ. ანუ მე რომ მარტო ვარ თქვენს წინაშე, ეგ იმას ხო არ განაპირობებს, რომ ნამდვილად მარტო ვარ, ან მარტო ვარ და პროპაგანდას ვუწევ იმას, რომ არ ყავდეთ რა, არა, არა. რა თქმა უნდა, არა, და რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, გადავიდეთ, ანუ ეს ძალიან ისე ჩანცხოვნა, მე თვითონ აღვიქვავ რა, რომ მარტო ვეჭიდავები, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს, იმიტომ რომ რომც მყავდეს პარტნიორი და უშვაც და მყავს, საერთოდ არ ვალდებული, რომ ჩემ შვილებზე მამაპასუხისმგებლობა აიღოს ისე, როგორც მე მეკუთვნის. ბავშვების მამა არ განიხილება საერთოდ, არანაირ როლს არ თამაშობს ბავშვების ცხოვრებაში, არც კარგს, არც ცუდს, და ზოგადად არ განიხილავ. მამა ჩემს გვერდით დგას, როცა ვიტყვი, რომ ჭირდება დახმარება, აუცილებლად დამეხმარება, რა თქმა უნდა, ანალოგიურად ჩემი და ჩემი ძმა. მაგრამ მე მაქვს ერთი მაგრამ, როგორც თქვენთან ურთიერთობაში და შენ ჩემო გოგო აღიქვი ძალიან სწორად, რომ მე ნაკლები თუ ძალიან ძალიან არ მიჭირს, ძალიან ძალიან, და სამომავლო პერსპექტივაში დავუშვათ 3-4 დღის განმავლობაში არ ველოდები არანაირ შემოსავალს. კიდე გავჩუმდები 3 დღე, არ ვიყიდი არაფერს, არ შევჭამ და ძალიან ბევრი დღე მქონია ასეთი თქვენთან ერთადაც და უთქვენოთაც, მაგრამ ეს თქვენ არ გიგრძნეათ. მე რა ღმერთი მაძლევს და უცებ რაღაცა ისეთი ხდება, რა საერთოდ არ ელოდები, ან ვითხოვ ხელფას ადრე და შესაბამისად არ ჩემ თავს ვეწუწუნები ყოველთვის. არაფერი არ ყოფნის. მე 5000 რომ მქონდეს ხალხო, 5-საც ვერ ვიმყოფინები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა გამეზდება მე მოთხოვნილებები ნიკას მას პედაგოგებში. ახლა თუ ვეძებ რომ 80 და 100 ლარი გადავიხადო, მე 150-ის მოთხოვნილება მექნება, მე მექნება უფრო ძვირიანი ქურთუკის მოთხოვნილება. ხო, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი შემოსავალი გაქვს, სურვილი გაკეთების უფრო მეტი გაქვს საკუთარი შვილებისთვის და საკუთარი თავისთვის. მე პროპაგანდას ვუწევ იმას, რომ ყოველ შემთხვევაში, ანუ ისე რეალურად არ ვუწევ რა, ანუ ესე გამოდის, რომ ჩემ შვილებს ჩემთვის მნიშვნელოვანია და ჩემ თავისთვის ძალიან ნაკლებს ვაკეთებ და ამაში ძალიან დიდ შეცდომას ვუშვებ, მე ვხვდები მაგას. მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ ბიჭები, რომლებიც უმამოდისებიან, არ მინდა რომ სადღაც რაიმე გარღვევა მქონდეს და მე ამ ბეწვის ხიდზე სწორედ გავიარო, რომ ჩემმა შვილებმა თუ დაუბერდი, არ მითხრან რომ შენ ეს შეგეშალა. რაც შეეხება დახმარებას, მე მყავს ძალიან კარგი სამეგობრო, თუნდაც ავიღოთ ჩემი ეკა ნიკოლოზის ნაცვლია, რომელიც ჩემი საუკეთესო მეგობარია. აი როგორ იქცევა ხოლმე რა, აი დავუშვათ, არის რაღაცა ნიკოლოზე მედი სადღაც, ზაფხულია მაგალითად, პირობითად განვიხილოთ წლევანდელი ზაფხული, როცა ნიკოლოზეს ჰქონდა ფრენბურთიდან გასვლა ბაკურიანში, სადაც მე კოლოსალური თანხა გადავიხადე. ანუ ჩემ მეგობარი არის დედა, რომელმაც იცის რა ლაგდება ჩანთაში და რა შეიძლება დაჭერდეს ბავშვს, მირეკავს და მეუბნება ახალი პერსახოცები და ბევრი შორტები, მე გამოვიწერე ნიკოლოს და ძალიან მალე ჩამოვა. არი ყიდო, ეს დახმარება არ არის, რა თქმა უნდა, დახმარება, ჩემი დახმარება და ნიკოლოზის ბედნიერებაც არის და ყოველთვის ეკა ასეთ რას შევგვერდით. ანუ მე შემიძლია მე ვიდე და უთხრა, რომ იცი, მე პური არ მაქვს სახლში და გამიყავი შენი პური, ან მიყიდე პური, ანუ იმ ისეთი ურთიერთობა გვაქვს და ხშირად გამიკეთებია და მადლობა სამყაროს ჩემი სათითაო მეგობრებისთვის, ასეთი მყავს ყველა, ვინც ჩემი ძალიან ახლობელი, ჩემი მამიდაშვილის ცოლი, რომელიც იგივე საკეთებს, თუ კი რაიმე შეუწყია, თუ კი რაიმე არსებობს, გაყოფს სახლში, ნახევარი ჩემთან მაქვს, ნახევარს თვითონ ტოვებს. ჩემი მეგობარი, საუკეთესო მეგობარი და საუკეთესო დაქალი ნათია, რომელიც ძალიან მიდგას გვერდში ფინანსურად,
დაახლოებით მაჯერებს, რომ მე ვმუშაობ ამ დროს, აი უბრალოდ ვეხმარები, აი არაფერში საერთოდ. საერთოდ არ ვთვლი, რომ მე დამსახურება მაქვს მის წინაშე. და დაახლოებით 300-400 ლარამდე მიხდის თვეში. Ну, самас полностью титкмис нишвятობის გამონაკლისის გარდა, რაც თელავში დაიწყეს იარული, მან იგრძნო, რომ ჩემი სახსრები ამ ყველაფერს არ აკუფოთა. და ასე რომ მიდგანენ ჩემი მეგობრები გვერდში, საერთ არაფერს არ მეშინია. როგორ არ წუწუნებ ხოლმე დამოუკიდებლად, რომ დავრჩები მარტო ჩემს თავთან, დავაძლევ დავალებებს და უკვე რომ აღარ შემიძლია. და ეს ხალი ვარ და არ ვიცი, ალბათ სწორად გამიგებთ, რომ თმას არ ვერებავ და ჭაღარა მაქვს და ხანდახან მინდა ხოლმე რომ მეც ფანდეს ლამაზად შეღებული თმები. ხანდახან მინდა რომ მეც წავიდე და წარბი სალონში გავიკეთო, მინდა რომ ფრჩხილი სალონში მოვიწესრიგო. სახის კანზე ძალიან მჭირდება და მაგას აუცილებლად გავაკეთებ შემდეგ თვეში და წაგიყვანთ ბოტოქსის გაკეთებას აღარ გეკმავ და სხვა ინექციებს ვაპირებ. ხო და ანუ ეს სახსრები ყველაფერი რომ მოიძიო და ალაგო და თვის ბოლომდე ხა მაგალითად საკრედიტო კარტაზე ვარ გადასული, ანუ ბანკის ფულს ხარჯავ, ჩემსაც არა, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ რამოდენიმე დღეში ხარფასი მაქვს და მშვიდად ვარ, საწვავი მაქვს ბავშვებს, ის მინიმუმი გაუკეთე რაც უნდა იყოს, მასწავლებლები ავიყვანე და მე კმაყოფილი ვარ. დახმარებას ვიღებ სამყაროსგან, ჩემი მეგობრებისგან, რა თქმა უნდა, ღმერთმა და სამყარომ აჩუქა ისინი. რაც შეეხება კიდევ ყველაზე დიდ დახმარებას, რაც მინდა რომ ხაზი გავუსვა და არ ვიცი, ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე რომ მე რომ ბავშვობის მეგობარი დავკარგე და დავიშალეთ ჩვენ, ეს ადამიანი ვინც ასე მეხმარება და ზრუნავს ჩემ დიზაინერია და პლუს მყიდველი და დედობილს ვეძახი და მე ორი წელი მართლა დანსაცმელია, არ მეყიდია ფეხსაცმელს თუ არ მეყიდე. ზუსტად იმ დღეს არის დაბადებული, როცა ის გოგონა იყო დაბადებული და ეს ქალბატონი არის ირინა, რომელიც ზრუნველყოფს ჩემს ჩაცმას. მე თუ რამე მაცვია, ყველაფერი ერინას გამოგზავნება. ეს ხო დიდი ხარჯი მეხსნება მე, ხო? ანუ ხუთ შარვალი რო გქვს და რამოდენიმე ზედა რო გქვს და ეხა ისეთი ლამაზი ქორთოკი გამომიგზავნა და ნუ მოკლედ ჩემ ჩაცმაზე ზრუნავს ირინა. შესაბამისად გამოვიდა რომ ძალიან ბევრი ადამიანი მეხმარება. ოღონდ მეხმარება ესე სტაბილურად ჯარისკაცივით და მაგრამ ჩემს გასაკეთებელს ძირითადს ესენი ხოლმე გააკეთებენ, ვერც ვერავის აიძულებ, ვერც ვერავის მოსთხო, ვერც ხალ შეიძლება ითხოვო და რა თქმა უნდა ყველა გვერდში დაგიდგება. ხო რა ესე. სულ წუწუნებ. სულ ვიძახი რომ ძალიან დავიღალე და გადავიწვი. ძალიან ხშირად არ მაქვს ფული. ჩემთვის ანუ ის რაც აქ გასაკეთებელია, რაც მასწავლებლებთან გადასახდელია, ეგ გაწერილია. მან მეერე რა მჩება, ეგ არის მნიშვნელოვანი. ძალიან ბევრჯერ საჭმელიც არ მიჭამია, ძალიან ბევრჯერ ლარიც არ მქონია. ჩვეულებრივი ამბავი, ამისთვის უნდა იბრძოლო ეს ყველაფერი. მქონდეს, უნდა ვიბრძოლოთ. თქვენც ბრძოლობთ, მეც და ასე შემდეგ. და ფულს იმიტომ შოულობ, რომ ჩემ შვილს კარგი კბილის პასტა და ჯაგრისი ჰქონდეს პირობითად, კარგ მასწავლებელთან იაროს. ჩემთვის უპირატესი არ არის ჩაცმა და მოდური ტელეფონები. ახაც მე ძალიან გამიხარდა რომ ნიკოლოს უთხარ შე რომ ტელეფონსაც კიდე დაადახელი და მე განვადებით გაგიკეთებ თქო და აქაც ეკადამით გაგვერდით, ეკამ თავის სახელზე გამოიტანა განვადება. ვაი და მე შემეშალოს რამე არა, ჩემი მეგობრები რა ვიცი ისე არიან, რომ აი წუთით არ მეგრძნია რომ რაიმე შეაფერხა ამასთან დაკავშირებით და სადმე რამე ისეთი იყო. და მეორადი მაღაზიიდან არჩია ჩემნაირი iPhone-ი, ოღონდ უფრო ძლიერი მახასიათებლით და 1200 რაღაცა ლარი მიწევს განადებით გადახდა. ხო, რა თქმა უნდა, ეს ჩვეულებრივი ცხოვრება, მაგრამ მე მოხარული ვარ, რომ
ჩემშურებს არ აქვს ის მომენტი, რომ აი ჩვენ ნაიკის რაღაც უნდა გვეცვას და აუცილებლად ადიდასის უნდა იყოს და ჩემი ტელეფონი ახალი უნდა იყოს. არ მე ამით ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ უფრო მნიშვნელოვანი რამე არსებობს კოებაზე, ჩაცმაზე და აი ამ ყოველდღიურობასთან შედარებით კიდევ უფრო ბევრი მნიშვნელოვანი რამ არსებობს შენშურთან ერთად ურთიერთობა. მე ნიკალა შევპირდი რომ წელს კარგად თუ ისწავლეს, ჩართულობა აქ და მე ძალიან დიდი ხანია ნიკათი არ მიფრენია და ეხა ის პერიოდია, როცა ძალიან სიამოვნებს და დაუფრინავ. შევპირდი რომ ამ ზაფხულს ნორვეგია ინტერესებს და არ მგონია ნორვეგია გავქაჩო, მაგრამ აუცილებლად ევროპას ვაჩვენებ და ანუ მიზნიდან მიზნამდე ნაბიჯები ოჯახურად ერთად. მე ჩემ ბიჭებზე ამონდის მზედამთვარე, არ მქონია რომ ამაც იქით სამყარო გრძელდება უამათოდ, უამათი, ანუ როგორ მე არ შემიძლია, ანუ არ არის ეს სწორი, ყველა დედა ესეა, მაგრამ მე ცოტა მეტად მჭერს ვატყობ ჩემ თავს და რა ვიცი, აი ასე ის დორა, რომელსაც თქვენ კითხავთ, ხოთ რო არ გიჭირთ, როგორ არ მიჭირს? კი, ბევრჯერ არ წუწუნ, როგორ არ წუწუნ, საკუთარ თავთან, იმიტომ რომ მე რო თქვენ გეწუწუნოთ რა. არ ჯობია ეს დღემილიენ და ბედნიერად რო ვაკეთებ სახლს, ბედნიერი რო ჩამოვდივარ თელავში. ბოშობეთია პარასკევამდე რატო შევწყვიტა ვიდეოების გადაღება, იმიტომ რომ ჩემშულების განშე არ ვარ კარგად. მე პლუს ძალიან დაღლილი ვარ. შევეცდები ხოლმე რომ შუაშიც ადეკვატური და ნორმალური მოვიდა. მე ვფიქრობ მაინც რომ ეს სამყარო არის გაფილტრული, უნდა არჩიო რაღაც თემები და ის გამოფინო და იმაზე ააკო და შეატყობ რომ უკვე აღარ აინტერესებს ხალხს, ამოიწურა, მე გადადი სხვაზე, მე კიდე სხვაზე და ანუ გამოდის რომ ის დაფიქრდება ჩემსა და თქვენ შორის რაც არის და ასე. არ ვიცი რამდენად სწორად ამხსენი, ძალიან ბევრი რამე კიდევ არ მოუყევი, იმიტომ რომ ეს ჩემი ძალიან პირადია. მე როგორ ნერვიულობ რაღაცებზე, თქვა რატო უნდა ინერვიულოთ, რატო უნდა განიცადოთ, ან რატო უნდა იფიქროს რაღაცა აუ თავის პრობლემას, თავზე გვახოს. ძალიან ბევრი პრობლემა, ძალიან ბევრი გადასაჭრელი ამბავი მაქვს, რასაც დაჭყატილი შეშინებული თვალებით უყურებ, მაგრამ თქვენთან ურთიერთობა ხო იმისთვის მინდა, რომ მეც ვისიამოვნო და თქვენც გასიამოვნოთ. ეს იყო სულცლებს მოვაბითავი დუბლი 457. ბედნიერ კვირას გისურვებთ.